არის სომეხი ოფროუდერი იყო არაბეთს როსტევან მეფე ღვთისაგანსვიანი ზიმია ეს ადამიანმა თავი ფეხებს ვერ გაგრძნობ ვაფშე გამეყინა ჩემ ვერა შენ სამწამო იყონა შორტები თაპურიანში ბიჭო ხივა ჩემში არ ცხება ხივა candy shop candy shop lollipop პირველად გგებით ხილამურზე ქართველი ბლოგერი ვარ პირველი ხილამურზე ჩემი ქუჩის ბიჭების გზას გინდა დაადგეთ ნუ თან ბოლომდე არა კვირას 21 საათსა და 30 წუთზე რობერტო მავანი ანუ გვეშველება რამე